Mogę samo byť Wallace, Neil Johnsonom a vyrep live Tamašas. Morik live Tamašas. Čiže bude tromelíme serverze. Aj, ege serverze mi da čiže bude ro, bevri chalchi adikos. A jas mém goni, kaj ikneba, longze. Aj ha, svoj čajs, čaja soreps. Counter etat. Tan ghamia, tsuims. Ის მომენტია, რაც უნდა გადავიღო ვიდეო. ხო, და ის მომენტია, რომ უნდა ვიმკლან. ჩატი გავწიოთ, კარგია ჩატი. Так. Ам კლინჯობის ფული მაქვს მარტო. მოდიან, მოდიან, აი. აჰა, გასაგებია. Aj ak hali sa, ak sa gamova, gamova vesvi. Aj sa to gadi snet, aj na to gadi anet, aj. Aj si, alvak mi diam bombi roda don, ho? Sa hod. Em šok di, em šok mani sa vigo, isra. Alin joba, ugo. Молит. Арвич, арвич, опа, замовида, замовида, опа, завида, эха гамоули нуджвели. Э, чуен шегвизли акс рола, мато ткен. Вайме, вайме, мгони цава гетес раунди. Ez rogor vel nahi eta hon. Tak. Rami ufro izet hiar ari. Zast a da, zota khalki roi pas. Modi, iron milze hau. Eka tu mix izgeben, zudi. Nara, mix ari izgeben. Gaia mix ari izgeben. Rogor skober piz bomzi bat. Так, диди да модиан, окей. Ай, ай, ეს რა არის? ეხა უბრალოდ თავში ვეშვი და არ ხდება. What the fuck? რა იყო ეს? უბრალოდ აი ამიხენით რა იყო. თან 53 რო დახუტო. 52. Сало, сало, мирит. Шен миди ики деки змау бомби дадос, мере чавдес квевит, мере шен цахвал, а сагебарта, всё, фокус. Аха, эс изе дай. Эс магари каци ихо. Саго, магра дай мала имена. Oh, has been defused. Me, I'll be me, it's more for it. Kagi Bras Deba. May I have a second Gonia Galida Nori? Some will doubt get Tore, Kestu. А ты где хвари, я пикас, чё ли? Сота цинга выйдет, аба? Shift it via рот, чё бия? Кала ща цалый год, как нам, да? Да, мауку дет, хо? Ара, мауку лад. Так, бинди михэния, бомбачке бим. Так.
ხიძე არიან უკვე ორი კაცი, მოდი გავსტავო, გავზეიოთ. ოო, ეხა მარტო ვარ. რაც ძალიან ცუდია. ეს მაგის ფეხია, რაც აფეთქდა. აჰა, ერთია გავზე გალილი. გასაგებლარია. არა, მარტო არ არის, ხო? რა მგონია რომ მარტო იყოს. ხმა მესმის, მოო შენი. შენის მესმოდა ხმა. აჰ, რა ვქენი ეს. უბრალოდ ავიღეს მოგ და ვიდექი. სროლა დავაგვიანე. ავტები გათეთრებულია, ვერც ხვდება, აი ვერც ხვდება რომ იქა. ოჩი ხმაო, მიდი აფკა დარჩენილი. აფკა, აფკა, მალე მიდი. აჰა. ყველაზე ნაღდი. სლეი მიეცით. არ მიცემო, მიდი მოკალი, ფრაგი არიო ესეც. ავაპეს ფული მაქვს, მაგრამ რაღაც დიდად არ მინდა ავაპე. დარო მაინც ავაპეს მოღამზე, აი შანსი არ ავერ მისხვი. მოდი ეს მოვაშოროთ, ეგრე უფრო მგონი ეგრე უფრო ადვილად იქნება. ჩავიდა ქვევით, ორი აფეთქდებოდა. მაგასაც ბევრი დავაკელი. მოდი, მოდი, შენ შენ გონია შენი ფლეშებით რამეს მიაღწევ. так, დიძე არავინ არ არის, ხო? მაშინ ჩვენ წავედით დიც მივხედოთ, ისინი ნახე ჯერ კიდე რამდენი არიან, ოპა. ფლეში ვისროლოთ. მეორე ვისროლოთ, შევაშინოთ რა. так, დავწდეთ, დაველოდოთ. რა ეხა ლამერივი ძივარულოთ ველოდები, კაცი რომ გამოვიდეს რომ ეს რომ მოკლა. საღო. ეგ არის ჯონსონა, ეგრე თამაშობს ჯონსონა. გამოდი, გამოდი, ვიციო. ვიციო მანხარ. აა. ვაფსი არ მოღამს. აი ვაფს. ა ბიჭებო ავიღებ ავოპესა. აა შანსი არა ერთ ერთ ხელი ავოპერო ავიღო. ერთ თამაში. კაი რა არა ბტო როგორ მოკლეს. ლოლ. აი არაბა რომ მოკლესიო. ისე ამ ბომჟური დიგლით უნდა ვიარო. ანუ შეიძლება რაღაცას გავაკეთე. ვერაფერსაც ვერ გავაკეთებ უკან. ეს ქვევით ყოფილა. ხო. აი ბიჭებო, აი იყო რაც იყო. ეგ არის ჯოხნას ქილი. აი ეს იყო მაგარი. როცა ეხა ვითომ არ იმჩნევდა ეს? აუ ნახე რა იმენატო. თვალებში მომატყა ფლეში. თორი ამ ზღნერობით ეხა ვიღაცას მოუკლავდი რა. ანდა მოუკლავო.
აი ესე კაცი მოკვდა და გავთამამდი და გავდივარ ნახე ბიძე. ეს საერთოდ არ ჩანდა და რავი, მე როცა წავალ წინ, მაშინ გამოვა და დავაი ჰედშოტი ჯონსონას. აფეთქ და ნახე. არ გადარჩა. ნახე, 7-5-ზე. უმშვენიერესი ფრაგია, რას ერჩით? უმშვენიერესი ფრაგი. ყველაფერი გასაგებია. იმენა ი ყველაფერი გასაგებია, იმენა ყველაფერი. ასე რომ ჩვენ რას ვაკეთებთ? მართალია, გადავდივართ სხვა სერვერზე. რაო? ხმები იწერება რაღაც ახალციხე რასო? ეს ახალციხე რა პონტიერეს? ი ხაშურის რასა არ არის? ახალციხეს როს მოკლედ ახლა აქაც ჩაიწერება რაღაც თბილისი როს რა იყო მოქშიებია ბიჭო ავტომატები რო აიღეთ მოკვდე მაიმუნო რა უბრალოდ მე ხა ამის მერე მოიცა დავიწყე მოკალით რა ბიჭო ეს გუფი მალე რა ეგრე აი რომ მოიგო სადრია რა აქ მაინც სნოვა იმენატა ვერ გავიგე მაგას ეს რა თუ მე აი სნო უბრალოდ მევასება მოპი, იმიტომ რომ აი მალე მთავრდება რა იმენა თამაში. რაუნდი მალე მთავრდება, რა ეგრევე რო ყო. აა ზოგი კემპერობს ხო? დრო ყავს. კასა ნახე იმენა, სულ იმენა აი ზუსტად ისვრის ყველაფერს იმენა. თან კედელში გაატარა წევა. ეხა ნახე, აი სანამ არ გავალ ჰედშოტ, ეხა ნახე. კაი რა გრიშა તો რა გრიშა გაიჩთა სიმონ გრიშა გრიშა იმენა აი გრიშა გრიშა კაი კაცია გრიშა რა სიმალები გამოდი გამოდი რა სიმალები შე მაიმუნო შენა აფეთქდი შენ იმალება იქ მაიმუნი ვირიშვილი ხა ქედან აი ახლა ნახე რა ვერ მოკალით ბიჭო ო აუ ნახე რა იმენა პროფესიონალი ვარ ბომბების როლებში ბომბების როლაში აი რას მაიმუნო შედი დრაბავიკით გამომივიდა ეს და კარნოლ შვარცნეგერ ნახე, ტიპი აღარ მოკვდა იმენ, აი არ უნდა რომ მოკვდეს, განა ვერ კვდე, ან განა არ კვდება. უბრალოდ არ უნდა რომ მოკვდეს. აი 8 დაუტოვე. აი ნახე, არ მოკვდება მაინც. ვა, მოკვდათო. საღოზნაო, ხარ, მოდი ხარი დავკვათ. ბიჭებო, მალე გამოვა კიდე ვიდეო. კამერით რო გადავიხე, მაგრამ უფრო კარგი ხმით, იმიტომ რომ რაღაც არ მომეწონა ის გადაღებული. მაგარი დებილობა გამოვიდა. ასე რომ დაელოდეთ ამ დღეებში გამოვა. აა
Ahora Brony algo, Torres casi, mena. Casi, casi ya. Op, Herao. Ay, casi Sagoli, mena, y mena, Rao. Fue Alexia, Mago, Sval Haki. Y programa mi counter si ahora. Fue Alexia, Sval Haki. No, ahora Sval Haki, caso, jeja. No voy a decir los gamitas. Amaze arsi pikrot ro vabralebt valhakeria. Me shemide ekha gavataro da moukla. Ubrald ver moukla. Ai ekha raponshi avle avape arvitsi tsmaoda. Ai USB-t davdivar. Ekha da unda moukla. Ar minda avape. Emso mirchevnia. Amomenshi. Arunda, no, tips, no, ay, arunda, no, cures. Ay, bicho, vamos a ver, morche, bigada, rebas. Tú me quedas en este video, dame like, gamoiz, edit, che mi arte, auxilio, blad. Dame mate, Facebook, si. Ahora era así, sería, esa, link, ideas. Cuando voy a hacer chemi configi, tú guindas, chorebril configia. Da, mogli downloadet, Andreas Kanova, webcamera y video. Da, que un chido de bit, vamos a hacer juegos de magrat.